ما قسمت ما قربت شم سخليا ما فلاي هو بيت شم تام شوبت اسم ده يسوع از فورست تكان ما كتبت ما وري ابيزودز تخص اسم شم تام تندريس ممكن ده كريزي باندا مين سلمت ما قبربو بارو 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 موكي ممكن مين سلمت بيتو لا يبا هو ممكن ما قبربو اخلا ماري ده بول بيتيا هو ممكن ما قبربو خشون تاور تبانكشي وتاويت رو تاج مالبي იმიტომ რომ ჩვენ კაცს ძალიან შია შესაბამისად კონი საჭმელია თუ არა ოპა საჭმელი დავითრიე კი ეს არის ეხა ზომბების ბანაკი ერთი სიტყვით ე ჩვენ და დავითრიე ე უთი ოპა დოი დავითრიე დავითრიეთ თუ შეიძლება რომ ვიცოდე ნუ აქ დავითრიე ნუ ისეთი ანაფერი კაი აი ჩვენ ისე უნდა წავიდეთ მეგობრებო ბანაკში რომ შევჭამოთ რაღაცა ე საჭმელებია და რა ვიცი იმედია ჩვენ კაც შეერგება რა ხო ასე წყალემი და იქნება გდავლიო ხო მდინარეზე მდინარე გეტბა არის ჩემს მაგარი ო კვირაფეს ვერ დავლებ წყალში ხო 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 მოწამლულია ფუმაკათი აი წყალში რო ფსავენ მაგის გამო რა მაგრამ ეგ არაფერი მეგობრებო აი ჩვენ კაცია საჭმელი უნდა შეა მოდი მანამდე ჭამოთ საჭმელი ეს აუ ოკი ტიკე მოიტანენ რა აკში ჭამო ოპა აურა ჩახრა მონასას და ბიჭები მანამდე სახს აშენებენ და არ ვიცი აუ ეს კურთხელი რა საყვარელია მოკდი შენ მოკდი რა საყვარელია ჩვას დახნდიში აბა იმე ე ჭამს თავი მოაჭრო ვაი მე რა უნდა გაატყავა ეხა ხორცი აიღე და აი მასთან მეიტანე ასე და მე რო შეიძლება ეს დააწყიტნა და ჭამ აუ ამას რა შეწოვს ბიძია ჯერ სანამ თქვენ კარგად ბიჭო ეს ხი არ მოჭრას მე მანამდე და ის რაღაც და მაგრე კაი მაშინ მანამდე დავაგროვებ საჭმელებს და მე მოვიტან მაგას კაი ეხა ბიჭები საჭმელებზე მივიდი ვარ ხოლმე ხართ რა ზომბი გაიჩიტა გადი ე ჯამიტრი ზომბები არიან მიშულეთ გავიქცეთ მოკლა მე რა მოგარლი უნდა გავიქცე აკ ვიტანაც შეიძლება დაალიოწვანე ხანს მოწამლულია ვამან მოწამლულია ე ბიჭო რა დავლია დაფტენ როგორ დავლია ახლა მიდი და გიჩვენებს ხო არ გადაო აი ნახო მოწამლულია გიონი და ამ მარტივ რა ისო მიყოფილა უჰ წყლიდან რა აუ ჩაი ხო ეს კარგი ძაღლი მოდი აქა მოდი ჰო აქა მოდი კაბუღა თუ გადმომატელეპორტა ხომ კრესტა მაგიტო რომდენი ხართ შენ გადმომატელეპორტა ბიჭო ხომ არ უმოიراوს ეს გაბა გაიტყო what the fuck და აბა ეს ცისხლსა და ციცხლან დავაგდო თუ რა უქნა აა დავაგდი არის ჭובה ე ვინა ციცხლან ეს კუნთხები აუ კუტუები დაეჭვა აა მაიცეზე აი ძრა ფეხებში მედები როგორ შევჭვა მასადე მოდი ანგე წავდი ვიდეო მოდერნ ნაჯახსენ წავდი. ჰე. ერა. ეს აშენე მოდი. ჰე. ჩავგიდე. და ეხა მას გიფეთ შეს და დაიჭიო. ეხა დაელოდე და ირღია რაღაცა და ეხატება და ეს დააჭიე. ოჰო. აუ რა ვარკლები ღრია. ოჰო, რამდენს ნუყრი ბიჭო ვიცი და. ვიშე ჩავს მოდი. ოჰო. რა სამწოდია, რა სამწოდე? ეს პორტი მინდა ყარა. ოჰო.
რა სამწუხაროა ჩაუგექი ვიდეო კარგი როგორ ჩამიკუზა პანტერამ ჩამეთა გადავალი ეე აუ ბაკაი იმას ძვალი უჭიროს გააწყაო მე ვერ ვჭამე ჰობს ჯარის ფორმა ე დააჭირე დიდ ხანსაც არ ჭამს ეს კარგად არ არის ახლოს მიდი მე და დაიჭო მე ყველაზე როგორ ჭამოე აი აღარ გინდა აღარ გინდა სპირო არ მიჭამია არა ეყოფა შეღორო შენ აღარ მიჭამია მე ბიჭო აუ ჩემი შემწვარი არ მაჭამეს ამათმა ой чадемо дигам хочаем хулики я дигу хулики шенчамит ма моди чами я ра шенебен ханахира კიდე დაიწვა ნახერა დავარდი მიშველეს ხედამეცაში ქოპიში მოდი ვარ. ისწავლე მიდი ახლა შენ აღენ. ეს ჩამპი ჩამპის და საკეთ დამარწავს ნაჯახს მომკლავს დებილია. ამაღენე ბიჭო. ჯანძი მეორე ვატანე კონს. ხეები მოკლა. რა დროს ხეებია ჩოი? ავიდა ზემოთ უკვე ის. ადი ადი ადი. ჯო როცა აყენი ბრატო წვევა კაცო მე რა ჩემსაც მიხსა კიდე დავიწვი და კიდე დავიწვი ნახე ჩიაო კიდე დავიწვი სახლი დაანგრია, ვინ დაანგრია სახლი ჩემი კაი მენა. ეე საჭმე როგორ შედაიცა. საჭმე როგორ ჭამ. მერე რანაირი დაჭრი, რა დაბილი ხან, ვაიმე. საჭმეს ვერ ჭამ, ბიჭო, ხულიკი ვერ შევჭამეთო. აუ მენა. როგორ შევჭამ მასა? აა ხულიკი ვინ შეჭამო? ვინ შეჭამო? აჰა, დაიჭადე ხა. გაჩერდი არა შეჭამო, მოგიჭო. აა შემიჭამლი გიფცენ. რა შეგიჭამია ხამი, დაიზინა და შეჭამა ხამი ჭუმო. ხანიო გაჩერდი ხედი ერთი ნუ მე ვიტყოდ რა ჩაკვის და ვეხა იმ მოდიო ჯამე ხა ეს დააჭირე მოდი მე არ ჩამს დააჭირე არ ჩამს არ ჩამს არა ო ეხა ძლივ ჩამა ი ჩახრა მონა იმ რა ჩაუშვა მოდი ახა ხული კოშენი მოტიშენ. აგერ საჭმელებს რო აიღებ, აგერ დაკიდე, მოდი აგერ. გაიქცა. ნიადგილი. მოდი ბიჭო ახა. ხული კი გიქცა, ბიჭო. ეს აიღე, ეს აიღე. და აგერ რო იმას ხორცი რო გექნება, აგერ ჩამოკიდე. ნახ კი არ იყურება ე. აგერ ჩამოკიდე. ხოდა ხოდი. ხარშო. ეს უნდა დააწო და ჩამოიგიდე. წავედი ვინანთი რომე. წავედით თორე თქვენი მიზნი კაცი ვერ დარჩება. წავა მოდე მოდე ნახსი წავედით ეს დამოჩავედით. ხოიცა და მოდე ნაჯახი უნდა კი იქ. აუ გაიქცა ხულიკე. მოდი ახლა. ო დაძაბული მომენტალური მომენტი იწება. აუ აუცილე ჩემ. წავა მოდი საითა ადამიანა. მის ფერში წავიდე. ჩემკაც დალევა უნდა. აკეთი იყო სადღაცაც ხო მახსოვს. დამალი ვინის ჩემი. და ყოფილა ვიდეო. ჩვენ მომივიდი. ხო. მოდი ხო. მოდი რატი. მოს დალევა მინდა. რატი მომენტალური მომენტი იჩიტება ხა მოდი. ხოლ გადავ. მოდი აუ შევა თორე გაჭედა ხე. აჰა შევე. შემოვიდი, შემოვიდი.
დევერეკეთი ხატავენ. გვირა. აი ჯერ ხო დაიჭადე. ი თუდა ჭედავს. ჩუქიანთე. თუდა ჭედავს მან. ბიჭო, ნაჯახზე ცეცხლ წავდი და კრაფტე რომ. როგორ წავკინო? როგორ დავკრა? მოდი, მოდი, მოდი თაგერე ხა, აგერ წავედი. როგორ? ვაიმე. არ გინდა, წავიდა. მოდი. ტრაქტორა. ბაი, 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 ბაი. მოდი, მოდი ხა, ტრაქტორა. წავაჭედი ყერები ძიში. წყალშოვე. დავა, დავა, აგერარი, აგერარი, დავა. ჩაქსო, ჩაქსო. მოიცა თავლიო წყალი დაიცა, კიდე სისხლშო. სისხლი დავლია. მოდი, აგერა, სისხლის გასო, მოდი აი. მოდი, თორე დარჩები მარტო. რა ჩაუშვა? სათხარ. აი, სათხარ. ის ყოველ ჩო. იყავი, მოდიო. მან მაქეთ აია ნაჯახი. არ ვიცი ბოლომდე არჩევს. მე მგონი აქეთა ხო. ხო არ გადავა, ბიჭო, მოგზაურობა გვირაბში. კერდა, ამ ადგილს აქვია. გამოქვაბული. გამოქვაბული. აგერ თოკი არ წავიდა. მოდი, ოპა. ოპა, აქ. აუ, აგერ კვერცხებიანი ხალი არ წავედი უკან. ის ბიჭო, ბავშვები რო ყავები, ის გაიჩდება ის. აუ, კვერცხებიანი ხალი. მაქეთ მაინც არაფერი არ დამოძია. ლურა. საჩამო მიყვანეს რა. ლუს დავაწეკი რას ნიშნავს? ლუს. ლუ არის ის ა, დამოღება. ისი? ზაჟიკა. ბიჭო, მოუდა. ო, ო, გაიქი. ამოდი, ამოდი, ბიჭო. გორჩება ხა. დიდი შენის. რო დავარდეს მე რა ფილად. ოი, ოი. მიშო, მიშო. გადი. მე გიმევედი. აუ, დავარდი. მოკლე. მე გიმევედი, თუცადა. ჩვენ დერტი თვალ. მიშველი მოდი რა, არ მომკლა. ე ბიჭო, გეუნებოდით, ამოდით, ამოდით რა, იმენა. ეხა მიჭედავს მე როგორ ჩამოვიდი. აღარ დამაგე. აღარაფერი მაქვს. ეს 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 ადო დაძე. დებილი ვარ. ვიცი მარა რომ მე ისევ შემოდი აგერ და აიღებ. აუ, ვერცხებიანი ხალი მიყურებს. ამან დაზე შეაღარა გვაშემოვლა. შემოდი და აიღებ ეს. რატო ჩახოდით ბიჭო? აქ ისინი ბომბები უნდა აგვიღო და მე რომ ჩასულიყავი. მაიც ჯერ ხო გააქ სიცხლე. თვალებამდე აუყეს. ნაჯახი აღარა მოხდა. მოდი შენი დედა რო. კაი, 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 ნუ გინები ვიდეოში. ოკეი. მაგლე ბიჭო. ჯარ მაქი არ აღი და არაფერი არ მაქ. ბიჭო, ჩამოდი და მოწევს. მოდი მან. საوار კაი ამის და მაგდის მალადეც. შეიძლებაებდეს. მე აღაყენოთ ახლა? მე მოიკალით მიაზრია. დაიგინეთ. კარჯი ხა წამოავა შენ უცხლია. ამაყენებ ოუ, ჩამოდი ხარ თუ მეც მოიგათ ხარ. მოიკარეთ, აუ, არაფერი მაქვს მე. ოუ, ბამში ჩამოყოლებ. შევჭამ ერთია, მარა. ბიჭო, იარაღი მინდა. ой, ну кули комиськ-то. მე იგრებოხეთ კონკურენცს. მე დავედი ჩემი მაზე. ბიჭო, იარაღი გამიჩდეთ რა. ინვენტორი უნდა ისნა. ჩემი ისნა ვიყო ინვენტორი. ბიჭო, ქვით დაუნტრი ელანამდე. აჰ. აუ, რასთი იცი რა მაგარი თამაშია. იცი. რასთი უნდა გადავიღო ბიჭო.
სტრაფად როგორ ვიბინა? ჩავედი მე მონალო, ჩემი ჩათონობა წავედი. სტრაფად როგორ ვიბინა? სტრაფად როგორ ვიბინა? Shift. ფიუჯერ ვაჭინო? 1 დღე. კანიბალები მოიჭდა. თუ ბევრი. მოკლე კანიბალი. და ვერ ამი გამიძრეთ რა. ო მოდი ხა ძვალი ხო ხატია შენ. მაგასთან წავიდი რომ აიღო შენ. აქ შევიპოვე მე მგონი. სულ წახვიდი ბიჭო. აუ ისე ჩემ. აქ შევიპოვეო, აქ შევიპოვე. შილა დარჩა მოხტი. შიფტი და ესი და სტრაფა ჩამოხტი. ენგავსი. იოპ, იოპ, პრო, ვიპოვე. ო გამანგარას მაგრასოს იჰა მოდი თაბა ოპა აქ ბევრი დინამიტია სადა რა აი ვიყო ოპა კაფარა წავიდა წავიდა თამიშული თამიშული რა მომისით რა დასამტრონ აი იგი რის არის ნახე აი აქ ნაჯახი აბა აბა ნაჯახი აი ეს ნაჯახი უნდა იდოს მოთქო. ეგ ნაჯახი კი არა. ტელეფონია. აგერ ნაჯახი ხოდებს, აგერ ნაჯახი ხოდებს, მოდი აგი. მოდი აი ამ. ორდენს. აგერ ნაჯახი ხოდებს. ტელევიზორს დავინახე. აი ეს დინამიტები აკრიფ ენერ დაგჭირდა. ძალიან ბევრი დინამიტია. ეხა ჩემ ტრუფთან უნდა ჩავიდე ისნავი. და მოდი ოშიდან. დავი. დავი, ადივი. ადივი. ადივი და მე რა მოყვარ, ჩადი. რამდენი ხანი უნდა ვაჭრი? შრივს დააჭირე და შემოთან. სტრაფ სტრაფა თუნელა. Shift. არა, პრო შრივს დააწექ და წევს და ადი. დავი, ადი, სადის. უჰუჰუ. მოკივარდები მიშოლი ამ წი ზემოთ. ტრაგი გატები რა აგია მე. თოკი წყდება, თოკი, თოკი, თოკი. თოკი წყდება. არტივი, არტივი, ყავი ვარ. ოი მე. როგორ ჩაქრა? აი დავიდე. აუ დაღამდა ჩემთან და ჩემთანაც. ჟაჟი კალკა ვერ შორეს ხოლმე. სანტებელი. ჟაჟი კალკა არ მინდა შენ დავი. ოი მე და მე ხა ჩავედი ხა. მიდი აუზო ჩემთან. როგორ მოუკიდო აი? ასე დაუკიდო აი გარლს და აი ჩემი კაცი. ჩემი კაცი. დავაწექ მე. მე. აი ჩემ ხავანავი პოჩოს შორი სადა. როგორ წავუკიდო? ელი. როგორ წავუკიდო? არ არეკიდება. ლუ ლუ მაშინ არა გაქვს და როგორ წავუკიდო? აგენ მოდი თორე წავედი მე. აუ რა ნაკლები ხარ თიმინა. ვერ წავუკიდებ ის უნდა ქონდეს გადაკროული თეთრი რაღაც. ხანუშო. ნაჯერ. პრო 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 პრო. ის ზუმი სადა ბიჭო. არ მოკლა რა ისე. გამოდი ეგ კიდე დაკრო, ჩავიღო ეს ჩემი შენ. ეგა წავედი მე. მორბის დინამიტი უნდა უშა. წავედი ეგა დინამიტი გია. აი შენ ნივთები? ოი მე რა რა გინდა მოკი რატო ხარშა? დაი. ო შე. ჩემთან გრაფიკები ჩატვირთული არაა ზემოთ. არ შევთან არა. სად მორბი შაბათშია? ბიჭო ხო ის ის. გავედი თაკიდან. ამოდი რა გინდა ხო აღიქმნა. ამციო. წინ წადით. ვაიმე მოუდა.
მორბი გოდი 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 აი ესი სადა მორბის სადა მორბის თანამდე მოჭრითან მოვიდა მოვიდა ამოდი ბიჭო წამოშუქზე შუქზე შუქზე კი არა ავიდე წამოდი მე ავიდე უკვე მე ჩამოვიდი რა ის დაშვიო და უცინ შეძადე მიგზარო ისე ძმო დიდი დიდი ოღონდ ეს რა ადგილია ხოლმე გადავა პირველი მისია შევასრულოთ უკვე ალბათ მინდა ეჭა აუ ეჭა იმედია ჩვენ მოყვები არა არ დაიგარ მე თქვენ მოყვები ესა ოციო ჩემ კენციო ой მოი მოღაცა მოღაცა მთაიკნოლა ანი რა ნოკილა სახლი სად არის ე სახლი არა ჩვენ აი ერო დაანგრე მაგის გო წავდი აგერა ისე შეძლო დავიძინე. სახს არც მე არ მიჩვენებს. აუ, შო, არა უშ. აა. პატარა უშ. საი თაი. ოკეთ, ბიჭო, ჩემთან მოდი. სახში ვარ. ნუ როგორ შევაი. მოდი შეცხთან გათბე. შენ. აჰობა, მე მოვა. ანა ბიჭო ხა თავს დავიკანო. აუ ის მოვაი მე. შეძა კაცო მოვიქანე. მაშინ პატარა სახელი დავდგა. როგორ თქავი? ხუს დაჭი რა ნარ. კოშ? ისე პეტრ. რას დავდგა? მოდი აშერი, თაშენ, თვალი, მარე, მარე. აუ შემომახტა. აღარა მაქ. აშენ, მოდი მოკი, აშენ. მეან ფერი მაქვს თორე აშენ. ეს არა ეს დებილობა გადააშენე. აი შაშენ, აი მოდი მოკი. ამხელა. ხო კი მოდი. აუ ფოთოლი არ გიყოფო მე გვარ. სამი ფოთოლი. აბა. შეუმთია. დავაი დაიძინე. მოდი ხა დაიძინეთ. როგორ დაიძინე? ვიღაცამ დაანგრია. ო, ვიღაცამ დაარტყა ეგრევე. ვიღაცამ დაანგრია, დაიხა. შე. თვიბა ჩემი გასი. არა შეცო. ოჰოჰო, რა კაია, რა კაია. რა კაია, გაიწავედი ხე საოფეთო ხეები. უდო სიუცხრე როგორ მომემატო? ჩე კიდე დინამიტი. იქ რო შეხვალ ჩანთის გვერდზე დევში ის რა ხია. აუ დინამიტები აღარ მქსულა. რა დევს? ამედი გამედი. ოპა, დავიდა. რა ზიზი? ია სანსარა. ბიჭო, რა მომი? ჩემ თანა ჩი სანსარა. ის დავაგდე. მოდით ახლა მომიხვდეთ, ე, დავიდა. სადა ხე? ხო, მოდი ხო ბაგერესენი აიღეთ, აი, დაი. ფუი, დამებაინე. აი, ვაც ეს. ოპა, ნახე ბიჭო, რა ის მოხოდე. საო, ძმა. უკვე მე დაასახე. დავა, დავა, ფიქრა. დავა. კაია, კაია. მოდი ვარ. ბიჭო, ეს კიდე ასაშენებელია თუ ეს ახლი? ბიჭო, 200-ზე მეც რომ ვაშენებ, რაც უნდა.
აი შენა აი შეგიძლია აი დაიჭედე დან მაგის სათავსში შეგიძლია და ატარე ფაქეთით აი ეს აი აი ეს ეგურე რაბა აი შენე აა შენე მიდი და იმასაო სტიკები იმას კიდე მოაგროვე ები სტიკები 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 შეძარა პატარა ჯოხები აი დაბლაყრია ეს პატარა ტოტები რო არ ხო ეს ხო ვიცი მოიზე ბიჭო ფანარი ჩააქრით აი ორივეს ეგუთნები იყოს რას მიშლის ის აკეთებს ხომ გონი არ მოrtiba ბიჭო აგე აგე ყრია დაბლაყრია ვარ ხო ვერ ხედა ტოტები რო არ ეგენა მოანგრი აზერზე არ ვარ თქო. აი მე გავაგებთ. ჯო კანიბალი, გული გამიშკა. ვირერე ვი. ტიპი. ჩი ტიპი არაფერს არ უშვება და ისე კლავს. როცა გიჭე და ძნელი არის. სიკრიჭე. დაუჭერი დაუკუწეთ. მოკი შენ მაინც გავაგი იმას შენ მოაგროვე სტიკები 100 სალი მევიტა. მე არ ვიცი რა ვარ დავაგროვე თქო. ტიკი ხო შენ შეიძლება. მერე აიღე და და. საფრის გოლზე როა ის. აი ეს პატარა ნაძი. აა ბაზარია. зачем катшия да выгар артқос қоз ой ес яшия дайгала зомбебис ис рагаца мисро хоц ире мире мимоқале муди аура кайкца аура мотқда чеми моди моитане стикеби романе моитане მია მაგრე დავა. აუ სამი ჩალია. აუ რამდენი მოიტანა ბიჭო? იშ. შეშარტყელა ე. აბა. პირველ გოიჩ. აა. შოგა, აუ ხედა. აუ რამ მაგრე ეთქომეთ. იქი ხეების მეტი რა აყარია ბიჭო. მივიტანო ახლა. ამბობ სტიკები სადუნდა. აგე. მდა კი ხამი ჰო მანდა აგერ მიდი და ეს დააწექი ეხა წადი დააგაზი მიდი და ხევი ჩაყარე მან ე მოკი ათი ოი ამრო როკნ ოპა ოპა სტუმე ვიარაკ წავიდა როგორ მოდი აგერ მოდი აგერ მოდი ე შუდა ეს დაჭირე მერე წმა მოდი აგერ ჩავდი თავი თქვენ ჩადეთ მე მივიდან. თუ ჩაგდი. ბაზრი მითხარ. ამ თქვენ მოდი. როა ხალი უნდა და მიდი მალე რა. როგორ უნდა ჩავდო? ვა, ეიდა, როა იღებ სკიჩელ. კიდე გაგაფორე. თავში წავდი მაგრამ. ვაზე ხმა. ჩავდი ვი? ჩავდი მოდი აგი და იმას კიდე დავამატე ამ შახს. ე, თეი აქვს. ორი ჩანეღა. ბა, თავი წავდა. რამდენი? ერთი ცალი ღონე. როგორები მორფიან ვინგას? აი გავასა. ეგ გავასა. აა, სასიცკო.
მოკლედ მეგობრებო, აბა შენი სახლი დღეისთვის სულ ეს იყო. თუ გსურთ მესამე თუ გსურთ მესამე ეპიზოდი, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და დამანახეთ რომ გსურთ. აბახეთ და აბახოთ, სევ და არ დამანახოთ და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის. მაგრამ